მრავალწლოვანი ხეების მასობრივი ჩეხვა გარემოს დამცველებმა აღმაშენებლის გამზირის შესაძლოა ეკოლოგიური კატასტროფის ზონად გამოაცხადონ. აღმაშენებელზე ჰაერში ტოქსიკური ნივთიერებების ისედაც ყველაზე მაღალი კონცენტრაცია იყო. ხეებისგან პირწმინდად მოშიშვლებული გამზირი კი უკვე სერიოზულ საფრთხეს უქმნის მოსახლეობის ჯანმრთელობას. თბილისში გამწვანებული ტერიტორიები ევროპულ სტანდარტებზე 10-ჯერ ნაკლებია. მასობრივი ჩეხვის შედეგად მალე შესაძლოა მსოფლიოში ყველაზე დაბინძურებული ჰაერის მქონე დედაქალაქი ჰქონდეს. აღმაშენებლის გამზირზე წუხელ მრავალწლიანი ჭადრები მოჭრეს, რასაც ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტი მოყვა. მოძრაობა 7 ნოემბრის აქტივისტი დაში ცაგურია ერთ-ერთი მათგანია, ვისი სახლის წინა ღამით რამდენიმე ხე მოიჭრა. გუშინ გამოგვიტყდნენ ასევე იმაშიც, რომ ბოლომდე თურმე დაგეგმილია მთლიანად ჭადრების განადგურება, რომ ჭადრები ყველგან უნდა მოიჭრას, იმიტომ რომ ჭადარი არის ცუდი ხე. დაცემინება ნამდვილად როჯობია ონკოლოგიურ დაავადებებს, ამაზე მე მგონი არავინ არ იდავებს. ცაგურიას თქმით, მერიის მიერ ჭადრების მოჭრის ერთ-ერთ მიზეზად ალერგიის პრობლემაც დასახელდა. თუმცა თბილისში მხოლოდ ჭადრებს როდი ერჩიან. აღმაშენებლის გამზირის იმ ნაწილში, სადაც რეკონსტრუქცია უკვე დასრულებულია, არც ერთი მრავალწლოვანი ხე აღარ დგას. მათ ნაცვლად იქ კვიპაროსები დარგეს. ნახევარი გახმა და რომც არ გახმეს, სანამ ეს ხე გაიზრდება, ამას დაჭირდება წლები. მასობრივი ჭრის მიზეზის ახსნაზე უარი გვითხრეს დედაქალაქის მერიაში. სამაგიეროდ ღამით აღმაშენებლის გამზირზე მისული მუნიციპალიტეტის თანამშრომელი ამბობდა, რომ ხის ფესვები მიწისქვეშა გაყვანილობას აზიანებს. მე ვერ წარმომიდგენია, რომ აღმაშენებლის გამზირზე არსებული ყველა ჭადარი ერთიანად ანგრევდა საკომუნიკაციო სისტემას. ჭადარი, ცაცხვი, ნეკერჩხალი, კედარი მთელ მსოფლიოში გამოიყენება ურბანული გამწვანებისთვის. არაადეკვატურ ქმედებას უწოდებენ მრავალწლოვანი ჭადრების კვიპაროსის ნერგებით ჩანაცვლებას მწვანე ალტერნატივაში. ყოველ ღამე არ უნდა იგებდეს მოსახლეობა, რომ მის წინ არსებული სკვერი თუ ბაღი თუ არსებული მწვანე ნარგავები გაიჩეხება და ყოველ ჯერზე ჩვენ ვაწყდებით მას. ზაფხულში მზეზე, სიცხეში, სიარული, გაშიშვებულ ქუჩებში ეს საშინელება იქნება. გამწვანებაც ხო საჭიროა, ჰაერი ხო საჭიროა, ჟანგბადი ხო საჭიროა. ხეების გაფრთხილება უნდა ჩემი აზრით. ხეების გაჩეხვასთან დაკავშირებით დედაენის ბაღში ხვალ საპროტესტო აქცია გამართება. აღმაშენებლის მცხოვრებლები ჭადრებზე ახალ შეტევას ამაღამ ელოდებიან.